რეჟიმის პატიმრების საკითხზე საუბრით შემოგვერთება ახლა ჩვენ ბორის ჩილიყურუა, გირჩი მეტი თავისუფლებისთვის ერთ-ერთი ლიდერი. მადლობა მას სტუდიაში მოსვლისთვის. თქვენ დაკავებული ხართ რეჟიმის პატიმრებთან კომუნიკაციით და ადევნებთ თვალს მათ მდგომარეობას. ვიცი რომ დღეს იყავით ზურაბ ბოდიში ზვიად მამაა, ზვიად ცეცხლაძესთან საკანში. ჩვენი პატიმრები, რომლებიც აქტიურად უყურებენ ფორმულას, ვიცი მე და აქედან შეგვიძლია კიდევ ერთხელ გავამხნეოთ ისინი. რა მდგომარეობაში არიან ახლა? რა ვითარება მათ თავს ახლა დღეს მას ცოტა სხვა ვითარება აქვს, მაგრამ ბათუმელი მედროშე ქათამაძე წერდა, რომ მას ფიზიკურად და ფსიქოლოგიურად ფაქტობრივად მასზე არის ძალიან სერიოზული ზეწოლა საკანში და მაინტერესებს ზოგადი სურათი მათთან დაკავშირებით როგორია. მოგესალმებით, ნუ ზოგადი სურათი თუ გვინდა რომ გავიგოთ, მარტივად შემიძლია გითხრათ, მე იქ მათ გასამხნევებლად არ მივდივარ ხოლმე, აქით უფრო მამხნევებენ, როცა გამოვდივარ, საუბრის შემდეგ ხვდები, რომ უფრო მეტად ვიაზრებ ხოლმე რაღაცეებს სიტუაციას. მაგალითად ზვიადი ძალიან ბევრს კითხულობს და ყველა გაფაციცებული ადევნებს თვალს მიმდინარე მოვლენებს და ხშირ შემთხვევაში უფრო ადეკვატურად აფასებენ ხოლმე რაღაცეებს, ვიდრე გარეთ დარჩენილი ადამიანები. შეიძლება ითქვას, რომ თქვენ უფრო შეიძლება გჭირდებოდეთ ხოლმე ხანდახან ეს შეხვედრა, ხანდახან შეიძლება რომ ჩემისთვისაც შევიდე და რაღაცეები ვკითხო. არიან შეძლების დაგვარად კარგად, ეხლა ვერ ვიტყვით რომ მაინც და მაინც განსაკუთრებით ცუდ პირობებში არის რომელიმე, თუ ჩავთვლით იმას, რომ ისინი არიან პატიმრები და შესაბამისად მათ იქცევენ როგორც პატიმრებს, ეგ განსაკუთრებული ზეწოლა ან რაიმე არც ერთ მათგანზე არ არის, თუმცა თუ გავითვალისწინებთ ასევე იმას, რომ ციხეში არც ერთი მათგანი არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო რთულად ასატანია ყოველი წამი, რომლის გატარებაც მათ უწევთ ციხეში და ეს არის როგორც მათთვის, ისე ჩვენთვის გარეთ დარჩენილებისთვის, ვისაც გვაქვს პასუხისმგებლობა, რომ ეს ხალხი ციხიდან დავიხსნათ, იმიტომ რომ ამ პროტესტებმა სხვა პროტესტებისგან განსხვავებით კიდევ ერთი რაღაც დაგვიმატა, კიდევ ერთი პასუხისმგებლობა დაგვიმატა, რომ ჩვენი თანამებრძოლები, ადამიანები, რომლებიც გუშინ ჩვენს გვერდით იდგნენ და ვსაუბრობდით, ვლაპარაკობდით, ჩვენი თანამებრძოლები იყვნენ, დღეს არიან ციხეში. აქციაზე ვხედავ ამ ხალხის ოჯახის წევრებს, ძმებს, მეგობრებს და ვიღაცისთვის შეიძლება უფრო მეტი იყოს, მაგრამ ყოველი ჩვენგანისთვის თითოეული დაკავებული არის თანამებრძოლი ადამიანი, რომელზეც გვაქვს პასუხისმგებლობა, ანალოგიურად მათ ექნებოდათ პასუხისმგებლობა ჩვენზე, ჩვენ რომ დღეს ვიყოთ ციხეებში გამოკეტილი. სხვათა შორის, ნუ არ არის გამორიცხული, რომ ჩვენ ცოტა ხანში ვიყოთ ციხეებში გამოკეტილი, უბრალოდ ამას თავს ვერავინ დადებს ახლა დღეს. არა, ღმერთმა დაგვიფაროს თავის დადებისგან მაგაზე, მაგრამ ჩვენ კიდევ აი ამ პასუხისმგებლობასაც უნდა ვიაზრებდეთ და ყველა თითქმის რასაც ამბობს არის ის, რომ აი ჩვენზე ნუ კონცენტრირდებით მაინც და მაინც საქმეს მიხედეთ და რაც არის გასაკეთებელი ის გააკეთეთ. რაიმე მესიჯი თუ შეგვიძლია ამ ხალხის საუბრიდან გამოვადნოთ, ერთადერთი არის ეს და მთავარი რაც დავინახეთ ასევე არის ის, რომ ეს ხალხი ვერ გატეხეს მიუხედავად იმისა, რომ ახალგაზრდა ბიჭები არიან, დიდი გამოცდილება, მათი უმეტესობა ახალგაზრდაა, დიდი გამოცდილება ცხოვრებაში შეიძლება არ ქონდეთ და ბევრი ბრძოლა არ გამოიაროთ, მიუხედავად ამისა, მაინც ვერ გატეხეს, მაინც ვერ შეაშინეს და ვხედავთ, რომ ადამიანებს, რომლებიც გისოსებს მიღა გამოკეტეს, მაინც ეხლა სასამართლო პროცესებზე მიდიან და ცეცხლი ოლიგარქიასო ყვირიან, ასე რომ ერთი რაღაცა მაინც გადავტეხეთ რეჟიმთან ბრძოლაში, ის რომ ასე ხალხს ვერ შეაშინეს. ერთი ადამიანიც არ გვყოლია ჩვენ ამ პატიმართა შორის, ვინც გატყდა, ხო? შეგვიძლია ეს ვთქვათ ასე? კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თქვენ ხო წარმოგიდგენთ ეხლა რამდენად დიდი სავაჭრო აქვთ ამ ადამიანებს დღეს ქართულ ოცნებასთან. მინიმუმ ერთი ქეისი დადასტურებით რაც ვიცი და საჯაროდ რაზეც იყო ლაპარაკი, იყო რეზო კიკნაძის ქეისი, სადაც მას შესთავაზეს, რომ ხელი დაედო კონკრეტულ პოლიტიკოსებს და ეთქვა რაღაც ისეთი, რაც არ იყო სიმართლე, რომ თითქოს ვიღაცები რაღაცებს ავალებდნენ და ასე შემდეგ. ეს იქნებოდა მისი თავისუფლების საწინდარი. ნებისმიერ დღეს დაკავებულ ადამიანს შეუძლია, რომ წავიდეს გარიგებაზე ხელისუფლებასთან და თავისი თავისუფლება გამოივაჭროს, მაგრამ თავის თავისუფლებას არჩევენ საზოგადო თავისუფლებას. ასე როცა რჩეულებს იჭერენ, ეს მოლოდინი მათ უნდა ჰქონოდათ, თუმცა ისიც უნდა ითქვას, რომ ეს შერჩევით დაჭერილი ზოგი მიზანმიმართულად, მაგრამ ზოგი შემთხვევით დაჭერილი ადამიანი, ყველა რჩეული აღმოჩნდა, ასე რომ ეს არის რჩეულების პროტესტი, დღეს საქართველოს ქუჩებში მართლაც დარჩეული მოქალაქეები დადიან და ამ ქვეყნის მომავალზე ზრუნავენ. მესმის, რომ პროტესტის ერთ-ერთი მთავარი თემა არის თავისუფლების მოთხოვნა ახალ არჩევნებთან ერთად, ის კი არა შეიძლება უპირველესი მოთხოვნა უფრო დღეს რეჟიმის პატიმრების გათავისუფლება ამ ეტაპისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყოველი დღე უსაფუძვლო ციხეში გატარებული არის მართლა ძალიან დიდი უსამართლობა. მაგრამ ჩვენ რა შეგვიძლია კიდევ გავაკეთოთ აქედან? ჩვენ მოქალაქეებს, რომლებსაც ხან აი ეს ემოციური ზღვარი. გადაგვქაჩავს ხოლმე ცოტა ნიჰილიზმისკენ, ხან ცოტა უფრო უკეთეს ხასიათზე ვართ. აი ამ ცვალებადობის პირობებში გლობალურადაც ჩვენ ირგვლივ ვიცით თქვენ როგორი სიტუაცია ხომ, არ ვიცით ზუსტად როგორ წარიმართება ახალი გლობალური დღის წესრიგი ჩვენზე მთავარი გავლენის მქონე. აი რა, ეხლა რეცეპტი ძალიან რთული სათქმელია, მაგრამ თქვენ ახლა დღეს შეხვდით ზვიადს, ხომ? რას ელიან ისინი ჩვენგან? გარდა იმისა, რომ მესმის, რომ მათი თავმდაბლობის გამო და მართლაც საქმიანი დამოკიდებულების გამო მათ აქვთ ეს თხოვნა, რომ მათზე ნუ კონცენტრირდებით. ზვიადს არ შეეხება, ზვიადი ეგრე არაფერს არ ელის და არავის არაფერს არ ავალებს. მითხრა რომ მე ვიცი რა არის გასაკეთებელი, მაგრამ ასევე ვიცი რომ მაგის გამკეთებელი კაციშვილი აღარ დარჩა ამ ქვეყანაშიო და ნუ ის უფრო მკაცრი ფორმების მომხრეა ბრძოლის, ხომ, როგორც ჩვენ ვიცით. თუმცა იაზრებს იმას, რომ ეს მკაცრი ფორმები მაინც და მაინც შეიძლება არ იყოს შედეგის მომტანი, ეხლა შეიძლება არ გამოვიდეს და თან გამომდინარე იქიდან, რომ სხვა დროა და სხვა საუკუნეა და სხვანაირად განვითარდა როგორც სამოქალაქო საზოგადოება, ასევე ის რეჟიმი, რომელსაც ჩვენ ვებრძვით. ნუ ჩვენ შეიძლება მოვიფიქროთ მართლა კარგი რეცეპტი, მე და თქვენ შეიძლება აქვე მოვიფიქროთ და ვთქვათ, რომ ეს არის იდეალური სამოქმედო გეგმა, რომელიც ყველამ უნდა გააკეთოს, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ პროტესტი არის ბუნებრივი, გამომდინარე იქიდან, რომ მას მართლაც არ ყავს ლიდერი და არ არსებობს ისეთი ადამიანი ან პოლიტიკური ჯგუფი, ვისაც შეუძლია ამ ხალხს რაიმე უბრძანოს და რაიმე გააკეთებინოს, შესაბამისად ამის იმპლემენტირება იქნება ამ ხალხში ძალიან რთული. ზოგადად ჩვენ ვაკვირდებით ბუნებრივად გაბრაზებულ ადამიანებს, რომელებიც არ იციან რა გააკეთონ, ეს ბრაზი როცა აწვევა და მიდიან ყოველდღე პარლამენტის წინ და გამოხატავენ საკუთარ ბრაზს. მიმდინარეობს დისკუსია, იხარშება ბევრი იდეა, ბევრი ცუდი და იდიოტური იდეა, არის შვიანური იდეებიც, რაღაცებს ეთანხმებიან, რაღაცებს არა, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც რასაც ვაკვირდებით, უნდა გვესვამოდეს, რომ ბუნებრივი პოლიტიკური პროცესია, თუმცა არ არის პარტიული პროცესი. ჩემთვის, როგორც ერთ-ერთი პროტესტის მონაწილისთვის, ყველაზე კარგი, რასაც დღეს პოლიტიკური სპექტრით არა რომელიმე კონკრეტული პოლიტიკოსი გააკეთებდა, იქნებოდა ის, რომ მაჩვენებდა მზაობას, რომ ეს ხალხი მზად არის იმ პოლიტიკური და პარტიული შედეგისთვის, რომელსაც ეს არაპარტიული პროტესტი მიაღწევს. ანუ ჩვენ თუ მოვიპოვებთ არჩევნებს, მე მინდა მქონდეს რწმენა, რომ პოლიტიკური პარტიები მზად არიან ამ კონკრეტული არჩევნებისთვის და მერე ისევ არჩევნების შემდეგ არ დაიწყებენ მანდატების და ეს მონაწილის პერსპექტივიდან. რა თქმა უნდა. და ახლა რომ შევხედოთ პარტიული პერსპექტივიდან. რომ შევხედოთ პარტიული პერსპექტივიდან ძალიან რთულია, ვიცი რა არის გასაკეთებელი და ვერ ვაკეთებ. ზოგადად ზანტი რაღაცა ქართულ ოცნებას შეუძლია მარტივად ოპერირება, იმიტომ რომ აქვს ერთი თავი, ერთი ლიდერი, რომელიც რასაც ეტყვის ზემოდან ქვემოთ ბრძანებას გაითვალისწინებს ყველა. ოპოზიციური სპექტრი არის ძალიან სხვადასხვა ფერის მქონე ადამიანებისგან შემდგარი, მათ დიდ ნაწილს მეორე დიდი ნაწილი გულზე არ ეხატება და არ უყვარ, შესაბამისად შეთანხმებები რთულია ხოლმე, თუმცა რესურსი არსებობს ძირითად რაღაცეებზე შეთანხმების, უბრალოდ არა მხოლოდ შეთანხმების და ხელის ჩამორთმენის და ერთმანეთს რო თავი დაუფრნიოთ, არამედ იმის, რომ ამ ადამიანებს გაბრაზებულ, შეკრებილ ბრაზის გამომხატველ ხალხს, რომელსაც შეიძლება ხვალ რო დაიჭირონ და ციხეში ჩასვან, რომელიც მზად არის, რომ საკუთარი თავისუფლება გვერდზე გადადოს და რეჟიმს არ გაურიგებს, მაგ ხალხს გაუჩინოთ ის რწმენა, რომ ჩვენც მზად ვართ იმ შედეგისთვის, რასაც მათი ბრძოლა მოიტანს. ეს არის ყველაზე კარგი. თქვენ ესე იგი იმაზე უარესი აღქმა გაქვთ კიდევ, ვიდრე შეიძლება ნებისმიერ რიგით მოქალაქეს ქონდეს პროტესტ მონაწილეებს გულისხმობ იმ თვალსაზრისით, რომ მიგაჩნიათ, რომ შეიძლება ესეც კითხვის ნიშნის ქვეშ იდგეს, რომ პოლიტიკური სპექტრი იმის ხელში ასაღებადაც არ არის მზად, რასაც მას გამზადებულ საზოგადოებამ მიუტანს, ასე გამოდის. ხელში ასაღები მგონია რომ არაფერი არ იქნება, ეს ბრძოლის პირველი ფაზაა, რომელიც დამთავრდება და შემდეგ დაიწყება ბრძოლის მეორე ფაზა, სადაც უკვე მოწინავე ხაზზე უნდა იყვნენ პოლიტიკური პარტიები. მე 20-20 წლიდან ანუ მაგისთვის არ არის მზად, ამას ვგულისხმობ თქვენ. ამ ხალხს არ აქვს რწმენა, მე არ მაქვს მაგის რწმენა, რომ ეხლა ჩვენ რაიმე ფუნდამენტურად ისე შევცვალეთ, რომ აი გუშინ წინ რო არჩევნები იყო, ეხლა რო ხვალ ან ზეგ რო არჩევნები იყო, ჩვენ ამ არჩევნებს ფუნდამენტურად განსხვავებულად მივუდგებით. არა მაქვს მაგის რწმენა, იმიტომ რომ დღეს ეს ასე არ არის. თუმცა მაქვს რწმენა, რომ არსებობს რესურსი კონკრეტულ რაღაცეების შეთანხმების, მინიმუმ იმაზე შეთანხმების, რომ აი პოლიტიკოსებმა, პოლიტიკურმა სპექტრმა თქვან, როგორი არჩევნები უნდათ. ვიცით ეხლა როგორი არჩევნები გვინდა, ნუ მე ზუსტად ვიცი როგორი არჩევნები მინდა. აი ქუჩაში რო გავიდეთ და შეკრებილ ადამიანებს რო ვკითხოთ, აი როგორი არჩევნები იქნებოდა კარგი, მათაც ხო თავიანთი აზრი აქვთ, ისინიც ხო სხვადასხვა ტიპის არჩევნებს. აი რა უნდა გიპასუხებენ? სამართლიანი, პროპორციული გიპასუხებენ, როგორიც გვაქვს. ეგ როგორ რაღაცა ისე აი ყველა ამბობს რომ აი მე ვარ თავისუფლების, რა არის თქვენი ღირებულება და ყველა გეტყვით რომ თავისუფლება არის მათი ღირებულება, თუმცა ეს სიტყვა ყველა ადამიანს სხვადასხვანაირად ესმის. ეხლა ქოცს რო კითხო, გეტყვის რომ ეს არჩევნები რაც იყო, იყო სამართლიანი, შე კონკრეტულად რა უნდა შეიცვალოს, ეს ხო უკვე პოლიტიკოსების სამუშაოა და რწმენა უნდა გაუჩინოთ ამ ხალხს, რომ მზად ვართ მაგისთვის. ამას რო ვერ გავაკეთებთ, მეტი არაფრის გაკეთება არ შეგვიძლია და კიდევ ერთი რა ფოკუსი როგორმე რაღაცა საერთაშორისო პოლიტიკიდან და მე ბებია ელიკო და ილარიონში როა გერმანია რას ეუბნება იაპონიას და რუსეთი რას პასუხობს მე ამ დიალოგს, აქედან. უნდა გადმოვიტანოთ, ცოტა შიგნით და ჩვენ შიდა პოლიტიკას უნდა მივაქციოთ ყურადღება, ვიდრე ის რომ ხელგაწვდილი ველოდოთ ეხლა ტრამპი და ილონ მასკი რას იტყვიან. ხო, თუმცა ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხელგაწვდილი ლოდნის სულაც არ ნიშნავს, რომ არ არის მთავარი, მთავარია ჩვენ რას ვიზამთ, მთავარი არ არის რას იზამენ ისინი. ბუნებრივია. აქ მიჩნდება კითხვა, როდესაც თქვენ პოლიტიკური სპექტრის მიმართ რაღაცნაირად კრიტიკულად ხართ განწყობილი და სამართლიანად, აი დამაინტერესებდა უცებ კოალიცია თქვენი არსებობს ისევ ცვლილებებისთვის. არსებობს იმავე ფორმით, მაგრამ ხვალ რომ არჩევნები იყოს, არ ვიცით აქ რა შეიძლება მოხდეს, ხო? ამ თქვენს ნეტა ხვალ არჩევნები იყოს და არა, სხვათა შორის როცა იმაზე ვსაუბრობ, რომ დღეს ვიღაც ადამიანს შეიძლება ამის რწმენა არ ქონდეს, ამ ადამიანებს ასევე აქვთ იმის რწმენა და მეც მაქვს მაგის მოლოდინი, რომ კოალიციის შემთხვევაში, კოალიციური მმართველობის შემთხვევაში დღეს პოლიტიკურ სპექტრზე არსებული პოლიტიკური პარტიები მიუხედავად უამრავი ანტიპატიისა ერთად შეძლებდნენ, რომ ეს ქვეყანა ემართა და ეს იქნებოდა ბევრად უფრო დემოკრატიული ქვეყანა. გასაგებია, ამის რწმენა ქონდა საქართველოს მოქალაქეთა უმრავლესობას, ვინც აი სწორედ მაგიტო ვთქვი, რომ ანუ რაღაცა დღევანდელის რწმენა არაპოლიტიკურ სპექტრში ამ ხალხის შეთანხმების და მერე მთავრობაში ყოფნის შემდეგ შეთანხმების განსხვავება, იმიტომ რომ იქ ბევრი ფაქტორია, რომელიც აწვება ამ ხალხს და დღეს ეგეთ ფაქტორები იმდენი ალბათ არ არის. დიდი მადლობა, ჩვენ ბევრი გვაქვს ამ თემებზე სასაუბრო კიდევ მას შემდეგ რაც კონტურები გამოჩნდება, რას მიაღწია პროტესტმა, თუმცა ჯერ პროტესტი არის მოქმედებაში, ჩვენც ახლა ვიცით რომ რუსთაველი არ ვიცი, უნდა ვკითხო უფრო სწორად ჩვენს პროდიუსერებს გადაიკეტა თუ არა დღეს 93 დრო ჯერ არ ვიცით, ჯერ ცოტა ადრეა, ხო, მე მგონი არ გადაკეტილა ჯერ, მაგრამ ჯერ ასეთი პრეცედენტი არ ყოფილა 93 წლის დღის განმავლობაში, რომ რუსთაველი არ გადაკეტილიყო. ჩვენ ახლა რეკლამის დრო გვაქვს, მადლობას ვუხდით ჩვენს სტუმარს.